მოკლედ გადავწყვიტე ეს საქმე ინდივიდუალურად შენ ჩაგაბარო. ოკეი. რა იყო ასახი გაქვს მოხთა რამე? რა? ძალიან სიუა და ყავახვარ და გულის. მე ჩქარება უნდა დავამონტაჟო. ხშირად გიმტკენ ამ ბოლო დროს გულს. აჰ. და რაკნა ცოლმა შეგირიგდა? დაპირებს. ჯერ ვერ შეგირიგდები. გოგოები მომკლავ. თქვენი. როგორ ანაიღეს? ჩემი ცოლის დაქალები. კვირას 23 საათზე ფორმულაზე